ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობაზე ეკატერინე ღაზაძის კანდიდატურას პარლამენტი იმ შემთხვევაში განიხილავს, თუ სალომე ზურაბიშვილი კანდიდატურას ოთხივე ვაკანტურ პოსტზე წარადგენს. ამის შესახებ პარლამენტი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე აცხადებს. ქართული ოცნების დეპუტატი პაატა კვიჟინაძის თქმით, მთავარია კანდიდატები კომპეტენტურები და დამოუკიდებლები იყვნენ. საპარლამენტო ოპოზიციაში კი აცხადებენ, რომ მართველ გუნდს ეროვნული ბანკის რეალური დამოუკიდებლობა არ სურს და პროცესს ხელოვნურად წელავს. ნუცა შუბაშვილმა მოისმინა დღეს შეფასებები, ის გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნუცა, რას ამბობენ ქართულ ოცნებაში და რატომ ფიქრობს თავად ოპოზიცია, რომ ქართულ ოცნებას არ სურს, რომ ეროვნული ბანკი იყოს დამოუკიდებელი? გიგა, მოგესალმები. მიუხედავად იმისა, რომ ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობაზე სალომე ზურაბიშვილმა ეკატერინე ღაზაძის კანდიდატურა პარლამენტს ჯერ კიდევ ერთი თვისი წარუდგინა, ამ დრომდე საკანონმდებლო ორგანოს მისი განხილვა არ დაუწყია და როგორც ჩანს, ამ პროცესის დაწყებას არც ჩქარობს. როგორც დღეს ჩვენთან საუბარში პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, პარლამენტი ამ პროცესს მას შემდეგ დაიწყებს, რაც სალომე ზურაბიშვილი კანდიდატურას ოთხივე ვაკანტურ პოსტზე წარადგენს. რაც შეეხება საკითხს, უშლის თუ არა ხელს ეროვნულ ბანკს საქმიანობაში არასრულად დაკომპლექტებული საბჭო, პატა კვიჟინაძე აცხადებს, რომ სასურველია საბჭოს წევრების რაოდენობა სრულად, ანუ 9 წევრამდე შეივსოს. ჩვენ კიდევ ერთ კითხვაზე, რამდენად ლეგიტიმურია საერთაშორისო ორგანიზაციების კითხვები, რომელიც ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობას ეხება, კვიჟინაძე ამბობს, რომ არსებობდა როგორც სამართლიანი, ასევე უსამართლო წუხილები, მათ შორის საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან, როგორც ცნობილია სავალუტო ფონდ თან მიმდინარე პროგრამის გაჩერების ერთ-ერთი მიზეზი სწორედ მართველი გუნდის მიერ ეროვნული ბანკის კანონში შეტანილი ცვლილებები იყო, რომელიც ფონდის შეფასებით ცების დამოუკიდებლობას საფრთხეს უქმნიდა. ჩვენ ველოდებით 4 კანდიდატურა არის ვაკანტური, რომ წარმოადგენს როგორც განაცხადეს 5 ადამიანი ყავთ თუ მეტი არ ვიცი, ჩვენ ამ საქმეს ჩართული არ ვიყავით. წარმოადგენს და იქიდან საშუალება იქნება, რომ ავარჩიოთ ის, რომელიც ჩვენ გაცხადებული ვართ და აკმაყოფილებს მოთხოვნებს, რაც ქვია დამოუკიდებლობა და კომპეტენტურობა. ამას როდესაც დააკმაყოფილებს, როცა წარმოადგენენ, განვიხილოთ. პრობლემა არ ექნება, მაგრამ არასასურველია, რა თქმა უნდა. უნდა დაკომპლექტდეს აუცილებლად ეროვნული ბანკი, ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი და ის უნდა იყოს დაკომპლექტებული. მაგრამ ახლა თუ ის ფიქრობს, რომ ნელასე წარმოადგინოს და ყოველ კვირაში ჩვენ მაგის განხილვაში ვიყოთ, ასე არ გამოდის. რაც შეეხება დამოუკიდებლობას, ეს ხალხი ვინც არის არჩეული, ქალბატონის სალონის მიერ არის გამოგზავნილი და დამტკიცებული, არავის მაგეჭვი არ გაჩენია და ჩვენ იქ არავინ არ დაგვიმატებია და ვერ დავამატებთ. რაში არის დამოუკიდებლობა, ვერ გავიგე, ჩვენ არ შევხებივართ კანონით ეროვნული ბანკის რაიმე დამოუკიდებლობის საკითხს. ეროვნულ ბანკთან დაკავშირებული პროცესები საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Fitch Ratings-ის ბოლო ანგარიშიც მოხვდა, სადაც სააგენტო აღნიშნავს, რომ ეროვნული ბანკის დამოუკიდებლობაზე არსებული რისკებმა შეიძლება, რომ პოლიტიკის სანდოობა შეარყიოს, მართველ გუნდს ეროვნული ბანკის რეალური დამოუკიდებლობა არ სურს და პროცესს ხელოვნურად აჭიანურებს. ასე აფასებენ პატა კვიჟინაძის განცხადებას საპარლამენტო ოპოზიციაში დეპუტატ რომან გოცირიძის განცხადებით. ეროვნული ბანკის რეალური დამოუკიდებლობა დებლობისთვის აუცილებელია კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანა და საბჭოს ფუნქციების გაფართოება, გაძლიერება. მისი თქმით, საბჭოს დამოუკიდებლობის გაზრდა ისეთი შემთხვევების პრევენცია იქნება, როგორიცაა მაგალითად სების ამჟამინდელი პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლის ნათია თურნავას მიერ საერთაშორისო სანქციების აღსრულების წესში ერთპიროვნულად შეტანილი ცვლილებებია. ეროვნული ბანკი გადაიქცა ფაქტობრივად საქართველოს მთავრობის კანტორად. როგორც პროფესიული დონით, ასევე დამოუკიდებლობის ხარისხით ნულამდე არის დასული. ეროვნული ბანკის საბჭომ არის ფიქცია ფაქტობრივად. ეროვნული ბანკის საბჭოს დამოუკიდებლობა არის გასაძლიერებელი. წარმოადგინე უკვე კანონპროექტი პარლამენტში, დღეს არსებული 9 საბჭოს წევრიდან შესაძლებელია საკანონმდებლო ცვლილებების საფუძველზე გაძლიერდეს საბჭოს არაადმინისტრაციული წევრების უფლებები და უკვე დევს ჩემი ინიციატივა, რომელიც ასევე სავალუტო ფონდის მოთხოვნაც იყო. ასე რომ ეროვნული ბანკის საბჭო 7 კაცი იყო, გახდა 9, არაფერი ასე ვთქვათ არ იცვლება არითმეტიკული გადაადგილებები. ფუნქციები უნდა იყოს განსაზღვრული კანონით და გულუბრყვილობა, რომ მექანიკური ზრდა თითქოს და ეროვნული ბანკის საბჭოს რაღაც ასე ვთქვათ დამოუკიდებლობას უზრდიდეს.
შეგახსენებ ცების საბჭოს წევრის 4 ვაკანტური ადგილის დასაკავებლად განაცხადების მიღება პრეზიდენტის ადმინისტრაციაში 2024 წლის 7 თებერვლიდან 1 მარტის ჩათვლით მიმდინარეობდა ცების საბჭოს წევრობის სურვილი სულ 28 პირმა გამოთქვა, საიდანაც შესარჩევმა კომისიამ 8 კანდიდატი შეარჩია. შერჩეული 8 კანდიდატიდან კი პრეზიდენტს 5 კანდიდატი წარადგინა, საიდანაც ზურაბიშვილმა მხოლოდ ეკატერინე ღაზაძე შეარჩია. აპირებს თუ არა, ან როდის აპირებს სალომე ზურაბიშვილი დანარჩენ ვაკანტურ პოსტებზე კანდიდატების წარდგენას? ამ კითხვით ჩვენ პრეზიდენტის ადმინისტრაციას უკვე მიმართეთ და შესაბამის პასუხის მიღებისთანავე ბუნებრივია შევთავაზებს ჩვენს მაყურებელს. მადლობა ნუცამ. როდის დაიწყებს პარლამენტი ეკატერინე ღაზაძის კანდიდატურის განხილვას ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობაზე? ნუცა შუბაშვილი საუბრობდა.